Borjomis centraluri biblioteka, romelmats bolo წლებში ადგილი არაერთხელ შეიცვალა, ამჯერადაც ოფისის შესაძლებლად ემზადება. Ეს შენობა, რომელშიც ბიბლიოთეკა ბოლო 5 წლის მანძილზე იყო განთავსებული, გასხვისდა. Მთავრობის გადაწყვეტილებით მეორე სკოლა, რომელიც იყო ავარიული შენობა და არ ექვემდებარებოდა აღარც რემონტს, გადაეცა ერთ-ერთ ორგანიზაციას, სადაც აშენდება, როგორც ჩვენი ინფორმაციით ვიცით, სასტუმროს ტიპის ობიექტი. Ბიბლიოთეკის ყოფილი მეორე საჯარო სკოლიდან გადასაყვანად ბიუჯეტიდან 22000 ლარი გამოიღო. სავარაუდოდ ცნობილია ახალი მისამართიც. Ბიბლიოთეკას მოვიაზრებთ, არ ვიცით, ნახოთ ჯერ კიდე რა, ორი ისა გვაქვს დაახლოებით ხაშთაღრი სხვა არის, ან ეს არის ძველი ბაზარი ამ პოლიკლინიკის შენობაში. Აი მაგორიდან მაგას აი ხვალზე მივიღებთ უკვე მაგ გადაწყვეტილებას. თანხი და გამომდინარე არა, იმიტომ რომ საიჯარო თანხაც მექნება სახდელი და სადაც უფრო კარგ პირობებს შემოგთავაზებენ, ალბათ უფრო ძველი ბაზრის, ახალი ბაზრის შენობაში, რომელიც არის ჩარხისწყალს. ჩარხისწყალზე ცენტრალური ბიბლიოთეკის გადასვლის პერსპექტივას სიხარულით არ შეხვედრიან ბიბლიოთეკის თანამშრომლები. ჩარხისწყალზე ბაზრის მეორე სართულზე შემოგთავაზეს, რომ გადასულიყო ბიბლიოთეკა. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი, ასე რომ ვთქვათ, შეურაცხყოფა ბიბლიოთეკისთვის. ჯერესი არის ძალიან ცენტრალური ბიბლიოთეკა უნდა იყოს ქალაქის ცენტრში, დასახლებულ ადგილზე, სადაც ადვილად მოაგნებს მკითხველი, ჩამოსულ ჩვენ მარტო მემსახურებით, არა მარტო ბორჯომელებს მემსახურებით, მემსახურებით ჩამოსულ სტუმრებსაც. როგორც ნაირა ალხაზიშვილი ამბობს, სამუშაო პირობები ბიბლიოთეკას არც ახლანდელ ოფისში აქვს. ის იმედოვნებს, რომ უახლოეს მომავალში ქალაქის ცენტრში გადმოინაცვლებენ. Როგორც გამგებელმა გვითხრა, მოხდა შეთანხმება სიტყვიერი ჯერჯერობით კულტურის სამინისტროსთან, კულტურული მემკვიდრეობის ფონდს გადაეცა კოსტავას პარკში ის პოლიკლინიკის ძველი პოლიკლინიკის შენობა და პირდებიან, რომ იქ გამოგვიყოფენ ფარს, რათა ბიბლიოთეკისთვისაც აშენდეს იქ ბიბლიოთეკა. ამით ვიმეოდებნებ, რა თქმა უნდა, თორემ ჩარხისწყალზე ბიბლიოთეკის გადატანა არის დიდი შეცდომა. რაქნას ხელმძღვანელობამაც არ არის ადგილი და რადგანაც ადგილი არ არის, მეტი რა გზა გვაქვს. ჩვენ ისეთი აქტიური მუშაკები ვართ, მაინც შევქმნით იმ გარემოს, რომ ბიბლიოთეკაში მკითხველი მოვიდეს. ეკონომიკის სამინისტროს მიერ გასხვისებული ყოფილი მეორე სკოლის შენობაში სარემონტო სამუშაოები მალე დაიწყება.